ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტმა ჭიათურის მულტიფუნქციური ცენტრის მოსწავლეებს უმასპინძლა, რომლებმაც მათემატიკისა და კომპიუტერული მეცნიერების ერთობლივი სასწავლო კურსი წარმატებით დაასრულეს. ღონისძიების ფარგლებში პროექტის მონაწილე 25-მდე უფროს კლასელს სერტიფიკატი გადაეცათ. ახალგაზრდები KIU-ს საუნივერსიტეტო ქალაქს გაეცნენ. ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს პროექტი, გარდა იმისა, რომ მსგავსი საგანმანათლებლო სივრცეების აუცილებლობა რეგიონში და საჭიროება ნამდვილად დიდია, გარდა ამისა მნიშვნელოვანი იყო იმ კუთხითაც, რომ შეხება გვქონდა უშუალოდ KIU-ს ლექტორებთან და გარკვეული ტიპის წარმოდგენად შეგვექმნა ბენეფიციარებს, როგორი იქნება KIU-ში სწავლა და ეს ყველაფერი ბოლოს დამთავრდა იმით, რომ მოვინახულეთ ზოგადად უნივერსიტეტი და უფრო მეტად გაგვემტკიც და ის სურვილიც უნივერსიტეტში ჩაბარების და ის შესაძლებლობებიც დავინახეთ, რასაც გვთავაზობს თვითონ ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტი. ძალიან საინტერესო დღე იყო, დარწმუნებული ვარ, რომ ისევე როგორც ჩემზე ძალიან სხვა ბევრს ახალგაზრდაზე მან ძალიან დიდი შთაბეჭდილება მოახდინა. მადლობა სუხდი ამ შესაძლებლობებისთვის ჭიათურის მულტიფუნქციურ ცენტრს და ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტს. ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტსა და ჭიათურის მულტიფუნქციურ ცენტრს შორის თანამშრომლობა 2021 წელს დაიწყო. პარტნიორობა მიზნად ისახავს რეგიონის მოსწავლეებისათვის უმაღლეს განათლებაზე ხელმისაწვდომობის გაზრდას, ბაზარზე მოთხოვნადი პროფესიების პოპულარიზაციასა და ახალგაზრდების დასაქმების ხელშეწყობას. დღეს ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტში უმასპინძლეთ ჭიათურის მულტიფუნქციური ცენტრის მოსწავლეებს, რომლებმაც გაიარეს სასწავლო კურსი საინფორმაციო ტექნოლოგიებისა და მათემატიკის მიმართულებით. აღნიშნული სასწავლო კურსი ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტის მიერ არის შემუშავებული და ჩვენი პროფესორ მასწავლებლები ჭიათურაში და რეგიონში მცხოვრებ ახალგაზრდებს თავაზობენ მოემზადონ ერთიანი ეროვნული გამოცდებისთვის და ასევე უნივერსიტეტში სასწავლებლად, რათა მათ შეძლონ ჩააბარონ როგორც ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტში, ასევე სხვადასხვა უმაღლეს საგამართლებლო დაწესებულებებში. ჯორჯიო მანგანეზი უკვე მეორე წელიწადია რას თანამშრომლობს ქუთაისის საერთაშორისო უნივერსიტეტთან სასწავლო პროგრამების განხორციელების თვალსაზრისით, რომელიც ჭიათურის ადგილობრივ ახალგაზრდებს და ზესტაფონის ადგილობრივ ახალგაზრდებს ეძლევათ შესაძლებლობა ჭიათურის მულტიფუნქციურ ცენტრში, ტექნოლოგიურ სივრცეში უფასოდ მიიღონ მაღალი ხარისხის განათლება და საბოლოო ჯამში მიიღონ შესაძლებლობა გააკეთონ სწორი არჩევანი, თუ რომელ უნივერსიტეტში შეძლებენ სწავლის გაგრძელებას. მათემატიკისა და ინფორმაციული ტექნოლოგიების პროგრამაში ჩართვა დამამთავრებელი კლასის მოსწავლეებს შეეძლოთ, რომლებმაც შესარჩევი კონკურსი წარმატებით გაიარეს. პროგრამას კომპანია ჯორჯიან მანგანესი აფინანსებს.